ხშირად მეკითხებიან, თუ როგორ არის შესაძლებელი AliExpress-ზე დარეგისტრირება. და ეხლა გაჩვენებთ, როგორ დავრეგისტრირდეთ AliExpress-ზე. ამისათვის გახსნათ ბროუზერი. მნიშვნელობა არ აქვს, ნებისმიერ ბროუზერიდან შეიძლება მოვახდინოთ ეს. ამ შემთხვევაში მე გავხსნათ Google Chrome-ს, რომელიც არის ყველაზე გავრცელებული. გავხსნათ Google Chrome და აქ ველში ჩავწეროთ aliexpress.com. მოწვევით Enter-ს, რა თქმა უნდა შევდივართ საიტზე. აქ მარჯვნივ ხედავთ რეგისტრაციას, მოწვევით რეგისტრაციას. და აქ უკვე ხედავთ გრაფას, რომელი გრაფაც უნდა შევახსოვთ ჩვენ. პირველ ველში ელექტრონული პოჩტა, აქ უნდა ჩავწეროთ ნებისმიერი თქვენი იმეილი. არ აქვს მნიშვნელობა ეს Gmail იქნება, Yahoo იქნება, თუ Rambler იქნება, თუ Yandex იქნება, თუ რაც იქნება, არანაირი მნიშვნელობა ამას არ აქვს. ამ შემთხვევაში მე ჩავწერ ჩემი email-ს, თქვენ შესაბამისად უნდა ჩაწეროთ თქვენი email და თქვენი მონაცემები. კიდევ ვიმეორებ, ეს მე ჩავწერე ჩემი მეილი, თქვენ უნდა ჩაწეროთ თქვენი მეილი, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ. აქ უნდა შევიყვანოთ ჩემი სახელი, თქვენ უნდა შევიყვანოთ თქვენი სახელი. უნდა შევიყვანოთ გვარი, თქვენი გვარი უნდა შევიყვანოთ. აი, უნდა შევიყვანოთ პაროლი. და იქ უნდა შევიყვანოთ კოდი. მოცემული, რომელიც არის მოცემული სურათზე. ამ შემთხვევაში არის FZHT. თუ თქვენთვის შეუძლებელი ამის წაკითხვა, სიტყვაზე ვერ ამოიცანით ეს სურათზე მოცემული ციფრები, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ განაახლოთ ის, დააჭერეთ აი ამას და ეს შეიცვლება ავტომატურად. შესაბამისად აქ უნდა შევცვალოთ. და ვაწვევით создать ваш профиль. აი ამას. ჩვენ უკვე წარმატებით დავრეგისტრირდით AliExpress-ზე და ავტომატურად შეგვიყვანა შეგნით. იმედია ვისაც გაინტერესებდათ, თუ როგორ უნდა დავრეგისტრირდეთ AliExpress-ზე, გაიგეთ თუ როგორ არის ეს შესაძლებელი. თუ რამე ვერ გაიგეთ, შეგიძლიათ თავიდან ხელმეორედ ნახოთ ეს ვიდეო. თუ კონკრეტულად რაიმე შეკითხვები გაქვთ, შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ. შემდგომში თუ იქნება თქვენგან სურვილი, მე შემიძლია გადავიღო თუ როგორ გამოვწეროთ AliExpress-დან.